დაინერგო საგრძოდებული მასთხერი და მასთოფერი ამ საკითხზე ახალგაზრდა იურისტები დღეს ჟურნალისტებს საკუთარ კვლევას აცნობენ. შეხვედრა თბილისი მარიოთში 1 საათია მიმდინარეობს. კვლევის ავტორებმა საერთაშორისო სტანდარტები შეისწავლეს, სხვა ქვეყნის გამოცდილება და კანონმდებლობა გამოიკვლიეს და ქართულ სამაუწყებლო ბაზარზე არსებულ მოთხოვნილებებსაც გაეცნენ. კვლევის პრეზენტაცია საერთაშორისო ორგანიზაციები, დეპუტატები, კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის წევრები და არასამთავრობო სექტორის წევრები ესწრებიან. მასთხერი ეს არის კამპანია შენ გეხებას ინიციატივა პრინციპი საკაბელო მაუწყებლების მიერ ყველა არხის გაშვების ვალდებულება. დღეს ინიციატივის ავტორები საპარლამენტო უმრავლესობის წევრებსაც უნდა შეხვდნენ. ეს შეხვედრა 5 საათზე იურიდიულ საკითხთა კომიტეტშია დაგეგმილი. სხვა ქვეყნებმა დიდი ხნის წინ მიიღეს ის გადაწყვეტილება, რომ შეიძლება საზოგადოების ინფორმირება იმდენად მაღალი ინტერესი არის, რომ ამ ინტერესის სანაცვლოდ შეიძლება გარკვეული შეზღუდვები დაუწეს და საკაბელო ტელეკომპანიებს და ასეთი გამოსვლება აქვს ძალიან ბევრ ქვეყანას. ამიტომ ჩვენ გვინდა, რომ დღეს წარმოადგინოთ სწორედ ეს კვლევა და საზოგადოებას გავაცნოთ სხვადასხვა ქვეყნებში როგორ მუშაობს ეს სისტემები. საქართველოს ახალგაზრდა ასოციაციამ შეისწავლა აღნიშნული პრინციპი, თუ როგორ მოქმედებს დასავლური დემოკრატია სხვადასხვა ქვეყანაში, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში, ევროკავშირში და ასე შემდეგ და ვფიქრობთ, რომ ეს არგუმენტები და კვლევის შედეგები, რაც დღეს წარმოდგენილი იქნება, კიდევ უფრო გაამყარებს ჩვენს პოზიციებს.